მეოცე საუკუნის დასაწყისი. აკაკი წერეთლის მოგზაურობა რაჭა-ლეჩხუმში. ეს უნიკალური კადრები ქუთაისელმა რეჟისორმა ვასილ ამაშუკელმა გადაიღო. პირველი ქართული დოკუმენტური ფილმის ავტორი არამხოლოდ საქართველოში, მის საზღვრებს გარეთაც აქტიურად მოღვაწეობდა. ბაქოში შექმნილი ფილმები სამწუხაროდ შემორჩენილი არ არის, თუმცა შემონახულია მოგზაურობის დროს გადაღებულ ფოტოებთან ერთად მოგონებები და ეს უნიკალური მასალა ეროვნულ არქივშია დაცული. დღეს ქალაქ ქუთაისში აღინიშნება ვასილ ამაშუკელის დაბადებისადმი მიძღვნილი ღონისძიებები. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ქუთაისის ვანე ყვავილას მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში, სადაც პატივს მივაგებთ აი ამ დიდებულ ადამიანს, რომელიც არის ქართული კინემატოგრაფიის ფუძემდებელი და სულისჩამდგმელი. დღევანდელ ღონისძიებებში აქტიურად ჩართული არიან როგორც ქალაქ ქუთაისის, ასევე იმერეთის მხარის მოსწავლე ახალგაზრდობა თავიანთი შემოქმედებითი პროგრამით. დღევანდელ დღეს არიან საინტერესო პროექტი და ღონისძიება განხორციელდება და ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ამ ღონისძიებებში აქტიურად არის ჩართული და მონაწილეობას ღებულობს ჩვენი მხარის, რეგიონისა და ქალაქის მოსწავლე ახალგაზრდობა. ქართული კინოს პატრიარქის ფუძემდებლის ვასილ ამაშუკელის ხსენების დღე გახლავთ. ეს ტრადიციულია ქუთაისში. მე ბედნიერი კაცი ვარო, დღევანდელ დღეს ვესწრები თქვენთან ერთად და ერთი გამაზი განცდით მინდა დავამთავროთ ჩემი გამოსვლა. ვასილ ამაშუკელის წვლილი, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული და შეუფასებელი გახლავთ, მაგრამ მის შემდეგ, ვინც განავითარა კინო ჩვენმა შესანიშნავმა კინორეჟისორებმა და მსახიობებმა, ესეც მნიშვნელოვანი გახლავთ. და ბოლოს ერთი ჩემი ლექსით მინდა დავამთავრო. შენ სიზვრები ხარ აუხთენელი, სიზვრების ახსნაც ისევ შენახარ, ყველა ტკივილი ვისროგე ცაში და დაბადება მინდა ხელახლა. დიდი დღე არის, ვასილ ამაშუკელის დღე არის. ეს კაცი არის მსოფლიო კინემატოგრაფიის სათავეებთან ერთ-ერთი პიონერი არის. როცა ის იღებდა აკაკის მოგზაურობას რაჭა-ლეჩხუმში, მაშინ ჯერ კიდე არც ევროპაში და არც მთელ მსოფლიოში არ იყო დოკუმენტური ფილმი და დოკუმენტური კინემატოგრაფია ასე განვითარებული. ეს არის ერთ-ერთი ჩვენი საამაყო ქართველი სამყაროში. მოვდივარ და პატივს მივაგებთ ამ დიდებულ კაცს. ქუთაისის მწვანე ყვავილას მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში წლების მანძილზე ეკრიბებიან ადამიანები, რათა პატივი მიაგონ ვასილ ამაშუკელის ხსოვნას. ტრადიციულ შეკრებას ხელმძღვანელობდა გოგი დოლიძე, რომელიც წელს გამართულ შეხვედრას ვერ დაესწრო, თუმცა მისი სახელით გურიიდან ჩამოსულმა სტუმრებმა აქტიური მონაწილეობა მიიღეს ვასილ ამაშუკელის ხსოვნისადმი მიძღვნილ ღონისძიებაში. ჩვენ გოგი დოლიძის თანასოფლელები ვართ და ჩვენთან დიდი ხანია მიმდინარეობს პროექტი კინემატოგრაფია და სამშობლო სიყვარული. გოგი დოლიძის ღვაწლი, რა თქმა უნდა, დიდია ვასილ ამაშუკელის პიროვნების წარმოჩენაში და ჩვენ გვინდა რომ სალამი გადმოცეთ ამ შეკრებილ საზოგადოებას გოგი სახელით, ჩვენი გურიის სახელით, რა თქმა უნდა. და მინდა ხაზი გაუსვა იმ ამბებს, რომ ადამიანი, რა თქმა უნდა, კინემატოგრაფიის სათავეებთან იდგა, დოკუმენტური კინემატოგრაფიის, და მისი ფილმები არ იყო მარტო ქართულ, რა თქმა უნდა, აკაკის მოგზაურობა, ეს ძალიან ძვირფასი მონაპოვარია ჩვენი ქართული დოკუმენტური ფილმის, მაგრამ აი უფრო ადრე ქონდა მას გადა 1908 წელში აზერბაიჯანში გადაიღო დოკუმენტური ფილმები და ეს მიუთითებს იმაზე, რომ ეს არ იყო ლოკალური ადამიანი და ის სრულიად კავკასიის მოვლენა, უზარმაზარი პიროვნება იყო. ქართული კინოს აღორძინებაში შეტანილი წვლილისთვის ვასილ ამაშუკელის ხსოვნას საუკუნეზე მეტია არ ივიწყებს ქუთაისი და მან უკვე ტრადიციული სახე მიიღო.